თბილისში ველნეს ცენტრი კლუბი 71 შენდება. ეს გამორჩეული კომპლექსი იქნება, სადაც განთავსდება ყველაფერი, რაც მომხმარებელს ცხოვრების ჯანსაღი წესის დამკვიდრებაში დაეხმარება. მათ შორის აუზი, სპა-ცენტრი, საუნები და თერმული აბაზანები. მოეწყობა სამასაჟე ზონა და ტრენაჟორების დარბაზი. ველნეს ცენტრში განთავსდება გასართობი ზონა ბავშვებისთვის, ასევე სპორტული მაღაზია, სილამაზის სალონი და სწრაფი კვების ობიექტი. კლუბი 71 კომპანია რედიქსის მართვის ქვეშ არსებული ობიექტია. დღეს რედიქსის სათაო ოფისში მემორანდუმი რედიქსსა და მერიას შორის გაფორმდა. დოკუმენტის მიხედვით ობიექტის ექსპლუატაციაში შესვლის შემდეგ ადგილზე მერიის პროგრამით 30 ადამიანი დასაქმდება. ადგილას თავმოყრილი იქნება როგორც გამაჯანსაღებელი ცენტრი, ასევე სილამაზის სალონი, ასევე ბავშვთა გამაჯანსაღებელი ცენტრი და დაახლოებით 2000-ზე მეტი კვადრატული მეტრი არის სულ და მხოლოდ კომპლექსში მუშაობს 2500 ადამიანი აქ ჩვენთან. მე ვფიქრობ, რომ თბილისის სხვა რაიონებიდანაც ბევრი მსურველი იქნება იაროს კლუბში. თბილისის მერია აგრძელებს დასაქმების პროგრამას. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ყოველდღიურად მეტი და მეტი კერძო კომპანიასთან თანამშრომლობთ. დღევანდელი შეხვედრაც და მემორანდუმიც ეს არის 30 ადამიანი რედიქსთან მოწერილი მემორანდუმის შესაბამისად დასაქმდება მერიის დასაქმების ბაზიდან.